მოგიყვებით, ძალიან საინტერესო ამბავს, თუ როგორ შეიძლება სტამბოლის ძველმანების ბაზრობაზე აღმოვაჩინოთ ისეთი ნივთები, რომლებიც აქამდე საერთოდ არ იყო ცნობილი და თითოეული ნივთი საქართველოს ისტორიის ძალიან მნიშვნელოვან ფრაგმენტებს აცოცხლებს. მაგალითად, შეგვიძლია ვნახოთ მიხეილ თამარაშვილის სავიზიტო ბარათი, რომელიც ფრანგულ ენაზე გახლავთ დაბეჭდილი და აი ესე გამოიყურება. შეგვიძლია ვნახოთ ასევე ილია ჭავჭავაძის მიერ დაარსებული საადგილმამულო ბანკის კუპონი, რომელიც ასევე ფრანგულ და რუსულ ენაზე ძალიან მაღალ პოლიგრაფიული დონით არის დაბეჭდილი და ერთ-ერთი ბინის გაყიდვის კუპონს წარმოადგენს, ასე ვთქვათ. შეგვიძლია ვნახოთ ფოტოები, რომლებიც გახლავთ ერთი ქართველი კაცის, რომელიც ეთიოპიის მეფის კარზე იყო ექიმიო. ეთიოპიის მეფის კარზე ეკა წარმოიდგინე და ეს ყველაფერი ვრცლად ახლა შეგვიძლია გავშალოთ ჩვენს პირდაპირ ჩართვაში სტამბოლიდან. ჩვენ ახლა გვიერთდება ირაკლი კაკაბაძემ, რომელიც დიდი ხანია უკვე სტამბოლში ცხოვრობს, მას აქვს ქართული კაფე გალაქტიონი და მე ეჭვი მაქვს, რომ ეს ყველა ექსპონატი საბოლოოდ ამ კაფეში დაიდებს ბინას, მაგრამ მანამდე ჯობს ირაკლიმ თვითონ მოგვიყვეს, როგორ აღმოაჩინა ეს ნივთები და როგორ მიმდინარეობს ძებნა ძველმანების ბაზრობაზე სხვადასხვა გადამყიდველებთან და სხვადასხვა. ირაკლი, მოგესალმებით, გისმენთ ყურადღებით, მოგვიყევით რა როგორ პოულობთ ამ საოცარ ნივთებს და რამდენი ხარია საერთოდ ეს პროცესი, რომ დაიწყო თქვენ ცხოვრებაში? გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. მეშვიდე წელი რაც სტამბოლში ვცხოვრობ და რაღაცნაირად ალბათ ესეც გამართლება იმისა, რომ ემიგრაციაში ცხოვრებას რაღაცა გამართლება მოუძებნე, რომ აქაც ვეძებ რაღაცა პატარ-პატარა საქართველოებს და დაკარგულ ისტორიას და ხსოვნას. სულ ყველაფერი, რა თქმა უნდა, დაიწყო სულ შემთხვევით, რომ აღმოვაჩინეთ თავიდან რაღაცა ქართული სავიზიტო ბარათები, მერე ხატები, რომელიც მე-19 საუკუნის იყო და აი ამ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ძიებების დროს, აი ესე სხვადასხვა გზაზე გავედით, სხვადასხვა ადამიანთან მივედით და რა თქმა უნდა, პირველ რიგში თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ეს იყო ძველმანების ბაზრობა. შემდეგ უკვე ხშირად ინტერნეტში ვეძებდით იმ საიტებზე, სადაც დებენ ძველმანებს, ანტიკვარიატს, ფოტოებს და ასე შემდეგ და თქვენ დაიწყეთ აი ძალიან საინტერესო ამბით, რომ ასე გადავაწყდით ინტერნეტში, ესე იგი ცნობილ მერად. დიახ, გისმენთ? მგონი წყდება ხაზი და ზუსტად ჩვენ როდესაც აი ეს ინტერნეტში ნახეთ, ადამიანი ყიდიდა 200 უნიკალურ ფოტოს, ქართულ უნიკალურს, თვითონ არიცოდა, ასე ვთქვათ, ვისი იყო, რა იყო, ეს იყო ძალიან ძველ დაბეჭდილ, ასე ვთქვათ, ყუთში, მე შემიძლია ითქვას მაყურებელს, ყუთი ვაჩვენო, ეს არის ძნები ლუმიერების, ასე ვთქვათ, პარიზული სალონის. ცოტა ახლოს რომ მოიტანოთ კამერასთან, თუ შეიძლება. ეს იყო ყუთი ლუმიერების. აი ეს არის ყუთი, დიახ, ახლა ცოტა დავუკავშირდეთ, თვითონ არიცოდა, რა იყო, ეს არის იცოდა, რომ ქართულ ქართული წარწერები ნახა შეგვიდა, ეცოდა რომ ქართული ფოტოები იყო და იყო ძალიან ბევრი სასულიერო პირი. ჩვენ მაშინ ვერ ვნახეთ ეს, იმიტომ რომ იზმირში ცხოვრობდა, შორს ცხოვრობდა ეს კაცი და ნუ კომუნიკაცია წესიათ ვერ შედგა, ძალიან ძვირს აფასებდა თან და ნუ დიდხანს მოგვიწია, ასე ვთქვათ, ამ პრობლემაზე მუშაობდა, როგორც იქნა ჩავიგდეთ ხელში და აღმოჩნდა აი პეტრე მერაბიშვილის პირადი ალბომი. აქ ძალიან საინტერესო ფოტოებია. თან დაგვათვალიერებინეთ, თუ შეიძლება, და თან გვითხარით, ვინ აღმოჩნდა ბატონი პეტრე და როგორ მოხვდა ეთიოპიის კარზე, რა საოცარია მეფის კარზე. იმედია, რომ თქვენი მაყურებელი ამას დაინახავს. ეხლა იქნება ეთიოპიური, აი ეს არის ეთიოპიური პერიოდის ფოტოები, რომელსაც თითქმის ყველას უკან წარწერა აქვს და აღნიშნავს ვინ არის. მე შემიძლია პრინცი განახოთ ეთიოპიის, მისი ასე ვთქვათ, მის ფოტოებზე, აი მაგალითად უკან ასევე აწერია პრინცი აბისინიისა და მაგალითად თვითონ პეტრე მერაბიშვილიც მინდა გაჩვენოთ, აი მაგალითად აი სახედრებზე ეთიოპიაში. აჰა, საინტერესო ფოტოა ძალიან. და ამ პეტრე მერაბიშვილი იყო ცნობილი ქართველი კათოლიკეების ოჯახიდან, მისი ძმა იყო ძალიან ცნობილი პუბლიცისტი და მწერალი და მოძღვარი, მღვდელი სტამბოლში, სტამბოლის ქართველ კათოლიკეთა მონასტრის წინამძღვარი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ეს იყო იოსებ მერაბიშვილი და მასთან აქ ცხოვრობდა დიდხანს მერე პეტრეც, ასე ვთქვათ, იოსებთან და ამ მონასტერში, ასე ვთქვათ, ქველმოქმედი იყო და ძალიან ბევრი კეთილი საქმეები მიეწერა. ეს არის იოსები მისი ძმა, აი ეს არის იოსები მისი ძმა. აქ არის ძალიან საინტერესო ფოტო მაგალითად ერთი, რომელსაც ძალიან საინტერესო წარწერა აქვს. აქ ძალიან ბევრი პირი არის, რომელიც ჯერ კიდევ ამოსაცნობია. მაგალითად აი ამ ფოტოს აწერია ასეთი რამ: თათრულის მასწავლებელი აბდულქერიმის ძმა. იყო მაისის 10,
კონსტანტინოპოლს, აი, ასეთი ის არის. ასე წარწერებს ბევრ შევხვდებით. ჩვენ აქვე არის ცნობილი ქართველი მოღვაწის, მწერლის, თეოლოგის ძალიან დიდი მოღვაწი, შეიძლება თქვას, მამა შალვავარდიდის პორტრეტი, ფოტო, რომელსაც როგორც ჩანს, რომელიც მას აჩუქა თავისივე ავტოგრაფით, თარიღიც არის 23 წელი, ანუ საქართველოს უკვე გასაბჭოებული არის და აქ ქართულ კათოლიკეთა მონასტერში დიდი, ასე ვთქვათ, ეროვნული განმანთავისუფლებელი მოძრაობის, ასე ვთქვათ, სტამბა არსებობს, გამოცემები არსებობს და ადამიანები. ირაკლი, დიახ, გითხარი და შემდეგ ეს შეკითხვა. აქვე არის ძალიან ბევრი მოძღვრის, აქ მოღვაწე მოძღვრის ფოტოები და ერთი ძალიან საინტერესო სტეფანე, ასე ვთქვათ, გიორგიძის, ნახეთ, ახალგაზრდობის ფოტო, აქ ჯერ კიდევ მოძღვარი არ არის. მე ამ ფოტოებს უყურებ და აი, რამდენად განსხვავებული ხალხია, რამდენად, ასე ვთქვათ, ევროპიელი ხალხია, რამდენად განათლებული, რამდენად სხვა, ნუ საბჭოეთმა რომ მოსკო საქართველოს და ქართული, ასე ვთქვათ, ეს ყველანაირი ეს პერსპექტივები, რაც აი ამ ხალხმა გააკეთა და ქონდა ჩვენ ქვეყანას ამ. აქვე არის ერთი ძალიან საინტერესო ფოტოც, მინდა განახოთ, ეს არის 1926 წელს, ანუ უკვე გასაბჭოებულ საქართველოს შემდგომ სტამბოლის ქართველთა ვაჟთა სკოლა. ნახეთ, რამდენი მოწაფეა და მას შორის ეს ქართველები არიან ყველა ამ ვაჟთა სკოლაში? ქართველები არიან, კი, ფრანგული, აქ ქართველი მონაზვნებსაც დაინახავთ და მათ შორის მოძღვრებიც არიან და ძალიან საინტერესო იყო გუშინ ირაკლი თქვენი კომენტარი, რომელიც მე ვნახე Facebook-ზე, აი გასაბჭოებას რაც უკავშირდება, ვუყურებო ილიას საადგილმამულო ბანკის კუპონს, რა დონეზეა დაწერილი, ხედავ და წყევლი ბოლშევიკებს თუ რა დაგვემართა. შემდეგ აი ახლა მე გაჩვენებ ამ კუპონს, ეს არის საადგილმამულო და თან მოგვიყევით საბოლოო ჯამში, ეს რაღაც ფონდის სახეს მიიღებს ალბათ, ხო, თქვენს კაფეში იქნება ერთი. აა, ბევრი რამე გვა გამოფენილი, რომ ახლა დიდი ექსპონატები რაც არის ვერ გაჩვენებ სამწუხაროდ თუ ვერ მოგვიყევით, მაგრამ ჩვენს უკან ნახავთ, ასევე არის პორტრეტები, აი მაგალითად აკაკის პორტრეტი გვაქვს, რომელიც აკაკის აქ ბიბლიოთეკა მის სახელობისა რო დაარსდა, ფოტო გვაქვს, რომელზეც ეს პორტრეტი უჭირავს აკაკის ემიგრანტეს და არის აკაკისავე ავტოგრაფით, აი იმ პერიოდის ისა. აი ესე დიდი იმებს ვერ გაჩვენ, მე სხვა ცოტა ექსპონატებსაც გაჩვენებ, მაგრამ დიდები სამწუხაროდ ეხა არ შეგვიძლია, აქ ჩვენთან კაფეში გვაქვს, ასე ვთქვათ, კეთილი. ჩვენ დავიტოვებთ იმას, რომ შემდეგ როდესაც ნორმალური ცხოვრების რიტმი დაბრუნდება, ჩამოვთ. კი, ჩვენ ისე მიიქრებოდა ამ კაფეში. ჩაი დავლიოთ და გადავიღოთ. გვაჩვენეთ კუპონით თუ შეიძლება? შეიძლება, ეს არის, რომ იქნებ რამენად მოახერხო და სტამბოლში უკვე სადღაც 2000-მდე რაიტეტი. მე მგონი ისო ინტერნეტის პრობლემა გვაქვს, მაგრამ აი ეს მუზეუმი დავაარსო. აი ეს არის აი ის კუპონი, ნახეთ. ეხლა არ ვიცი რამდენად თქვენ კარგად ხედავთ. აქვე არის ასე ვთქვათ ამ ბანკის მართველის ავტოგრაფი და ეხლა არ ვიცი რამდენად კარგად ხედავთ, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი ხარისხი დაბეჭდილი. აი თავისი ყველანაირი ის როა პროცედურა შეიძლება გატარებული ხარისხის ასე შემდეგ და რამდენიმე ენოვანი არის და აი მაშინ თქვი რომ აი წევლი მეთქი რომ აი როგორ მოსპეს ყველანაირი ჩანასახი ბოლშევიკებმა საქართველოში, თუნდაც საბანკო საქმის, თუნდაც აი ასეთი ტიპის ცხოვრების და აქვე აი გაჩვენებთ, რადგან სხვა ენოვან რაღაცებზე მაქვს ლაპარაკი, აქვე გაჩვენებთ 1905 წელს ნახეთ დაბეჭდილ ბილეთს სტამბოლში. ეს რა არის, ეს ბილეთია? ეს არის ბილეთი, რომელიც საღამო ჩატარდა, როგორც ჩანს 1905 წელს, საფრანგეთის საელჩოს, ასე ვთქვათ, პატრონაჟით, ასე წერია, პატრონაჟით, რომ იხსნება ახალი ქართული კულტურული ცენტრი და მონასტერი პაპას ქიუფროში. და აი ეს ბილეთი, როგორც ჩანს, თან ამ ბილეთს შეიძენდნენ და მე ეს ფული, როგორც ჩანს, ხმარდებოდა მონასტრების აღშენებას და კულტურული, ასე ვთქვათ, საქმიანობის. ირაკლი, ძალიან საინტერესოა ყველა ეს ექსპონატი, რაც გვაჩვენეთ და რაღაცნაირად ევროპული საქართველო გააცოცხლეთ ახლა ამ ჩარტაში, მაგრამ მე შემიძლია ასევე საინტერესო რომ გაჩვენოთ, რომელიც ვიცი რომ ჯერ არ ჩამოსულა თურქეთამდე, ეს არის თქვენი ახალი ციგნი. ახალი კრებული, რომელსაც თქვენი ყველაზე ცნობილი ფსევდონიმით იაკიკაბეს სახელით გაიცნობს მკითხველი, იაკიკაბე ამაღლების ქუჩა, ქუჩა, რომელზეც თქვენ ცხოვრობდით თბილისში ცხოვრების პერიოდში და ალბათ ძალიან ბევრ მოგონებას აცოცხლებს ეს ქუჩა და ასევე თითო ციგნში უფრო სწორად შუაში არის ესეთი ფრაგმენტი თბილისის 7 ქუჩის ჰაიკუ ჩემი სიზმრებიდან და ყველა სხვადასხვა ქუჩას აქვს თავისი პატარა ჰაიკუ მიძღვნილი და თითოეულს რომ წავიკითხავთ მართლაც გაგვიცოცხლდება ნამდვილი თბილისური ცხოვრება. მაგალითად სამ სტროფს ვიტყვი და ამით დაგემშვიდობებით. აკოფიანის ქუჩა როგორ არის ეგაიცი? სხივზე ადრე მოადგებოდა ჩვენი სახლის კარს მეზობლის შეშლილი გოგო მამა ჩემზე შეყვარებული. და აი აქ ცოცხლდება ნამდვილად ეს მულტიკულტურული ქართული
ქართული ცხოვრება თბილისის ქუჩებში და წარმატებას უსურებ ამ ციკს, რომელიც იმედი მაქვს მალე ჩამოვა თქვენამდე სტამბოლში. ორი ცოტი ძალიან მნიშვნელოვანი. ორი არა, 30 წამი გვაქვს და ამით თქვენ თამარაშვილი ახსენეთ და მინდა თამარაშვილის და პატარა ისტორია გითხრა თამაზეც, რომ ეს სავიზიტო ბარათიში ძალიან ასე ვთქვათ შემთხვევით აღმოჩნდა, იმიტომ რომ ყიდდნენ როგორც იტალიელი, ასე ვთქვათ, მუდმივი სავიზიტო ბარათი აქ ფსევდონიმით არის ის და ერთის აუცილებლად თუნდა გაჩვენოთ სრო მოძღრებზე არ ქონდეს ძალიან ძვირფასი რამ, ეს არის აკაკი ხოშტარიას დიდი ქართველი ქველმოქმედის და დიდი ქართველი პატრიოტის სტამბოლური ბიუროს ასე ვთქვათ აბრა. ნახეთ რა საინტერესოა. ეს არის ძალიან დიდი მოღვაწე, ვინც ძალიან დიდი მოღვაწე, მისი აშენებული სასახლე სუჯუნაში გვაქვს გადაღებული ჩვენ სამეგრელოში. წერალთა სახლიც აი აკაკი ხოშტარიამ გადაღებული. წერალთა სახლიც დიახ. და აი აკაკი ხოშტარიას ირანული ბანკის ასე ვთქვათ როგორც ჩანს ფილიალის და ბიუროს ბაბრა იყო. აკა ესეც აღმოვაჩინეთ სულ შემთხვევით. არა ჩეულებრივია, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, ძალიან გულდასაწყვეტია, მაგრამ ეს გვიტოვებს იმედს რომ ჩამოვალთ სტამბოლში და თქვენს ახალ დაარსებულ რარიტეტულ მუზეუმში ამ ყოველთვის გავეცნობთ წარმატებები. ირაკლი, მადლობა დიდი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ირაკლის და